მოგესალმებით გოგათებისე. Ჩემი ცოლის დაქალებში ტასიკოს როლს 17 წლის ნინი ცაგარეიშვილი ასრულებს. Ის წელს სკოლას ამთავრებს, მღერის კლასიკურ ვოკალს, ეს ის მიმართულებაა, რომელსაც უნდა მომავალში გაყვეს. 4 წლიდან კი ცეკვავს ქართულს და სოხიშვილებში დადის. Გულწრფელი ვიქნები და ვიტყვი, რომ მომწონს პოპულარობა. Ჩემთვის ახალი მდგომარეობაა, მიუჩვეველი ვარ. Ქუჩაში რომ მივდივარ და ადამიანების მზერას ვგრძნობ, ბოლომდე ვერც კი აღვიქვამ და ვიაზრებ, რომ ოდნავ ცნობადი გავხდი და მზერა ჩემს კენ არის მომართული. Ჩემი ძალიან დიდი სურვილი და მიზანია ანსამბლის მოცეკვავე გავხდე. Რაც შეეხება სამსახიობო გამოცდილებას, ეს ჩემი პირველი როლია. Თუ შევძლებ საკუთარი თავი ამ სფეროში განმავითარო, ძალიან გამიხარდება, ამბობს ნინი. Მისი თქმით, პირველ გადასაღებ დღეს ძალიან ნერვიულობდა, რადგან არანაირი გამოცდილება არ ჰქონდა. Გაუმართლა და მეგობრულ გარემოში მოხვდა. მსახიობებისა და გადამღები ჯგუფის წევრების აზრი მისთვის მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. Ყველა მამშვიდებდა და კარგ რჩევებს მაძლევდა, განსაკუთრებით კი ილო ბეროშვილი, რომელთანაც მიძავდა პარტნიორობა. მიხარია თამაში ასეთი პროფესიონალის გვერდით რომ მიწევს. Სერიალში ასახული სიტუაცია რეალობაშიც ძალიან ხშირია. Არ მინდა ცუდად გამომივიდეს, მაგრამ ეს რეალობაა. Გოგონების ნაწილს უფროსებთან ურთიერთობა უფრო იზიდავს, ვიდრე თანატოლებთან, რაც ძალიან დიდი პრობლემაა, ამბობს ნინი. დღეისათვის სულ ეს იყო, მოიწონეთ და გააზიარეთ ვიდეო.